საქართველოს მეზღვაურთა დამოუკიდებელი პროფესიული კავშირის თავმჯდომარე დავით ნიკურაძე 5 აგვისტოს ბათუმში ქართული ოცნების მიერ დაგეგმილ აქციას უერთდება. Აქციას უერთდება და ქართულ ოცნებას ხარდაჭერას უცხადებს საქართველოს თევზის მეურნეობის კავშირიც. განცხადება სპეციალურად ჟურნალისტებისთვის დღეს გაკეთდა. პროკავშირების მონაცემებით საქართველოში 18000 მეზღვაურია რეგისტრირებული და მათი უმრავლესობა დაუსახლებელია. Sakharta საზღვაო ტრანსპორტის დარგი მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებაში არსებულმა ელიტარულმა კორუფციამ მთლიანად გაანადგურა. Აქტიურად დაურჩებთ ხალხ ქართული ოცნების როგორც მოძრაობას, როგორც მის ლიდერ ბატონ ბიძინა ივანიშვილს 2005 წელს გაიყიდა ლიცენზიები, რომელიც შეიძინა 7 ქართულმა კომპანიამ, შემდეგ არენდით გადაეცა თურქებს. Ჩვენი ხელისუფლება ყველანაირად უწყობს თურქ მეთევზეებს იმისათვის, რომ განვითარდეს და ქართულ მეთევზეებს საერთოდ კლავენ, აი ეს სფერო საერთოდ განადგურებულია დღეისათვის. Სადავასრულებ აი იმ სრულიად სწავლას, არ მაქვს არანაირი იმედი იმისა, რომ შევძლებ ზღვაში წასვლას, რა არ ჩანს ამის იმედი, იმიტომ რომ როდესაც სანამ მე დავიწყე სწავლას და ეს მთავრობა მოვიდა და იყო როგორც ყველაფერი იყო უფასო ერთი პიკატების აღება. Ეხლა გამოცდებთან ერთად თანხაც უნდა გადაიხადოთ იმ სწავლასთან ერთად, რომ აიღოთ უბრალოდ სერტიფიკატი.